გამარჯობათ მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში გავხსნით უმაგრეს გიფთებს, რომლებიც აეხლა მოგვცა Brawl Stars-მა და გავაგრძელებთ მეორე დღესაც. Buzz Lightyear-საც ავიღებთ, ოღონდ გადაებმევა ეს ვიდეო. პირველ რიგში გვაქვს 8 სტარდროპი და ლეჯენდარი სტარდროპი. და გამოვანათა. დავიწყოთ სტარდროპებით, რითაც არ მგონია დიდი რამე დავაგდოთ. მაინც არაფერი თვალი. ლეჯენდარი ხო არ გადავ. მოდი მივყვეთ თანმიმდევრობას. ხეით ბიტი სტარ ფაუერი საერთოდ არ მჭირდება. მოდი ვა და დადგა ლეჯენდარი სტარდროპის დროც მეთქი არ მომცა. მე დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი რომ 1000-ზე მალე ავიდეთ და ვაჭერ ლეჯენდარს 1 2 აქეთ თოლზე არ აქ იღბალი. 8-bit-ის არ ის რა ქვია, ჰიპერჩარჯი. მაგრამ 8-bit არ მყავს 11 power-ზე, 10 power-ზე მყავს და უკვე მაქსეც ყავს. 8-bit-ს დავაგდე ყველაფერი რა არის. რა გინდა? აი ესეც ჩვენი სკინი, რომელსაც 22 საათში და 4 წუთში გვაძლევს. და კოსტუმ საუნდებიც აქვს. Zero G is the place to be. You are Stardust. ოპა, მოყვება 9 პინი, მოყვება ლაიქის აიკონი, რომელსაც არ დავიყენებ და სპრეი მოყვება. მოდი გადავინაცვლოთ და ვნახოთ როგორი სკინია. ღირს თუ არა ლეჯენდარ სკინად. ესეც ასე დავიწყეთ. ანუ კარგი ისაა რა. სკინი, მოდი სუპერი ვნახოთ. ოპა, ძალიან კაი იყო სუპერი. გასროლის ეფექტი. ვო, ლაზერებს ისრის ხო არ გადავ. ახლა გადავინაცვლოთ შემდეგ დღეზე, როცა ყველაფერი მორჩება. Star Wars season Ends და 1300. ოპა. კაი, მოდი გავხსნათ Omega Trophy Box-ი როგორც წინაზე. ეს რა სუს რაღაცა. წინაზე ცხვირზე იყო გიღბალი, მოდი ვცადოთ. არა, ახლა ვერ დავარქვი. 20 ჩემი კაი, 20 კლიკი დააგდო. სულ ბლინგებს გვიგდებს. 12-ზე აცივ ძიმა. ხო არ ღადაობ. პოკო სკინი. არა მე პოკოზე კაი სკინი მაქვს ისედაც. Don't mess with the bull. რო სკინი? მინოტავრი ბული. ამას დავიყენებ. ოპა სპრეი მოგვცა მაგის. როზა სპინი ხო არ ღადაობ. თან პიკი პინი. სპრეი მოგვცა, ედგარის სპინი, ბერი სპრეი, პოკოს სპინი. ეს აიკონი, ბულის აიკონი და ბულის სპრეი. მისტიკის სკინი ხო არ იყო ეს, არ გამაგიჟო ეხა? Holy man. არ ამიღია, 12 სტარდროპი მოვაგროვე და არ ავიღე. აი ლეჯენდარი, აა. ლეჯენდარი არ დავაგდეთ. მოდი ჯერ ვნახოთ ის სკინი ბულის არის, მაგრამ სანამ მაგას ვნახავთ. Surge Lighteri! Surge Lightyear to the rescue! Surge Lightyear, Toy Story-ს სკინი, შესანიშნავი სკინია, როგორც განახეთ. ოპა, პინები მოყვა ბევრი და ლაიქის აიკონი. და აქ აღარაფერი აღარ გვაქვს უფასო? ნუ ეს ამას ავიღებ და ეხლა ბულის სკინი მისტიკია თუ ეპიკი ნეტა? მისტიკებში ორი გვაქვს? No, I'm in charge. ეს მისტიკი ყოფილა ხო არა, რა ჩემი აუ ძმა, არ გამომშტერდე. აბა მისტიკის სკინის შანსი არ არის აქ და რისი ბრაულ პასია? რა მაგარია? მელოდის ბრაულ პასია. უი, ო, აქ ვინ ყავს? ეს ვინ არისო? I'm about to flex on y'all. Oh my god. I bring the flavor. და დავაგდეთ ისეც ჩვენი ახალი ბრაულერი. Let's go. Calm down, everyone. ისეც სენდის, რომელიც წესით ეხლა უნდა აგვევსო. ნოლი კრეტს რატომ მიჩვენებს აქ? გამაგაეტყობა. და მოდი დავტესტოთ ეს სკინი, მაგრამ 1100 ყავს და ძადა უნდა ვიფრთხილოთ სურჯით. მომიწევს რომ დავტესტო, სხვა შანსი არ მაქვს. აუ რა პინები ხო არ Fully buffed and ready to launch. არ მოყვა. აპგრეიდით მაინტერესებს. Retaliation mode engaged. როცა აგვაპგრეიდ და გავაკეთებ. Face აუ. არ უნდა ითამაშო ისიც. აუ, გაშიშდა. აუ, რა გასაკეთებია? სამწუხაროდ აპგრეიდ თუ გამაკეთებია, კაი იქნება. Face bust! თავს, მაგრამ არა, მოდი გავაკეთოთ აპგრეიდი. ეგ არის და თვალები უკვე გვაქვს. აუ, წავაყარე ერთმანეთს დავუშვეს 20. აუ, სურჯის Dino destruction! ალიო. It was written in the stars. გავხსენი, იცი რა კაი რაღაცები დამიგდო? მისტიკის სკინი დავაგდე. ეხლა გამახსენდა. მოდი ნახოთ ჩვენი მინი აკაუნთიც, ისე ბევრი მინი აკაუნთი მაქვს, მაგრამ ახლა ჯერჯერობით კომპიუტერში მხოლოდ ეს აკაუნთი მაქვს. ო, აქ ვაფშე არც შევსულ ვარ პიცა სლაიზების აპდეითზე. ძალიან მინდა რომ ვიყიდო. უი, მე აქ ვაფშე არაფერი არ მაქვს გახსნილი. 8 წარდროპი და ლეჯენდარი, მოდი სწრაფად გავხსნით წარდროპებს, ან თითით გავხსნით. Super rare. Epic. მოყვა, თითებით სწრაფად ხსნება. Rare. ვიცი რომ აქედან კაი არაფერს დამიგდებს, ამიტომაც თითებით გავხსნი. მისტიკი. Mythic. <gasps> რიკო! არ გადავ. ჰოპ. ე არ გაიხსნა. მოდი თვალებს დავაჭიროთ. ო, ეს არის headless Colt-ი. დავიყენოთ, იმიტომ რომ სხვა სკინი არ მაქვს კოლტზე მგონი და legendary პინიც.